ბატონო, როგორი განწყობა გაქვს? არაჩვეულებრივი განწყობა, სახალხო განწყობა მაქვს და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ ეს ახალი წელი ვეფხვის წელი ბედნიერი იქნება ჩვენთვის, ჩვენი ოჯახებისთვის, საქართველოს და ზოგადად რა, ქვეყნის. ვეფხვი რას ფიქრობს შენზე ამ წელს თავად? ვეფხვს არ გადაყვირვარ ჯერ. არ შეხმიანები ვარ ჯერ და რა ვიცი, სადმე ტყეში თუ შემხვდა. რას ელოდები ამ წლისგან, აი გითხარი? მოდინები. და რა გინდა რომ დაგებედოს, ეგეც გითხარი? მეორე კარგი მინდა რომ დავიბედო. თავარია რომ დიდი რეიტინგი, აღალი რეიტინგი დავიბედო. მეტი არაფერი? ხო, მაღალი რეიტინგი და შესაბამისად შესაბამისობა. ბასო, შენ ძალიან კარგად ყვები რაღაცა ისტორიებს და ნამდვილ ამბებს. ანუ თავს რას გადაკვირდა? კი, ერთად ჩემ თავზე ყვები ხოლმე რა. მოგვიყევი რა. ჩვენ და მაყურებელს მოუყევი. ამერიკაში ვიყავი, როგორც იცით თავის და სანდრო თანთიზო დამპატიჟი ერთი წუთი და ნუ წავედი ხარ. ანუ მაყურებელს ვთქვათ, რომ ვასო ამერიკაში იყო წასული სანადირო. ხო, მეგობრებმა მეგობრებმა დამპატიჟეს, ხო. ყველა მაგას მეუბნება, რომ არა, აუ შენ სანადირო და მეგობრებმა დამპატიჟეს, მეგობრებმა, ნუ იციან ჩემთვის ხა ეს რა არის და წავედი ის და ოღონდ როგორი აი ყველაფერი არის მოწესრიგებული იმ ქვეყანაში რა არ არსებობს რაღაცა სფერო სადაც მოწესრიგებული არ არის რა. ხო, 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 ორივე ნაყოფი ხო იცით რა არის და განსაკუთრებით ჰარლემში. ხო, ხო. ну кабела ესეთი მაღაზია დიდი რა სამონადირო სამ მეთევზეებს ეს კაბელას და შევედით ან თალკი განყოფილება მაგალითად ირემზე ნადირობა თუ გინდა ირმების განყოფილება თალკია შესაბამისი აღჭურილობით ან ჩვენ მეგობარი იყო კიდე ანუ ვასკარახან ჩამოდის რომ მე არ მიყვარს ნადირობა მაგრამ მაინც მინდაო რა და ვიყიდა თავის ანუ შესაფერის ჩასასმელი კამოფლირებული რაღაც რაღაცა და ირმების განყოფილებაში ვართ ეხა ჩაიცვა რაღაც დაიხურა რაღაცე მოავავა მომეწონა კაია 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 ეს რაღაცა და ესეთი სუნამოები ვიდი სპრეები დევს რა ესე რა და ბომბ აწერია ამ ისთვის არის ანუ ხო ირემი ახატია და აწერია ბომბ ამ სპრეის და ეხლა ამ ნიფიქრე ეტყობა რაღაც სუნამო არისო რა ანუ კარგი არისო და აიღო და ეს ახალ ტრანსპორტაც ნაყიდი ქონა ამაზე და აისხა და იქიდან მორბის შევან კოღოს დამცავია ხო ან ეგონა კოღოს დამცავია რაღაცა ეგონა რა იქიდან მენეჯერი მორბოდა ნოუმენ ესე ყვირის ანუ ეს იყო დედალი ირმის სურნელი. დედალი ირმის სურნელია, რომ ანუ როგორ იცი, აი მყირალობის პერიოდში დედალი ირმი. ანუ ტყეში რო ხარ, აი მას უნდა გააბკურო, ხო ხტები ესე? გას ხა? და მამალ ირემ 5 კილომეტრზე. აი 5 კილომეტრზე მამრს ეს სუნი ხვდება. ანუ აღგზნებული დედალი ირმის. ხო და ნომრებში ხო გავნაწილით ახლა ჩვენ ხო ხობზები ყავით სანდროთ, მაგრამ ამ ტყეში ირმებიც არნები და დათვებიც არიან, მაგრამ დიდი ტყია, ძალიან დიდი ტყია არის და ჩვენ ხა ვიყურები სადაა კოტე სად არის კოტე არ არის კოტე სად არის და კოტე სად არის ბიჭო ხო არის ეს კოტე იქით რაღაც ლაწალუწის ხმაის ის წეში აუ კაია ორი ირემი ორი მამალი ირემი ერთმანეთში ჩხუბობს კოტესთვის კოტეს გამო ეს ორი მამალი სისხლების ისტემიდან არის და კოტე სად არის კოტე ზინო ისში დაეზი აუ ზა მაგან კოტეს ვეძებდა ამ დროს. როგორ არის კოტე? ო, ირემი გამოვიდა, იყურება. კოტე სად არის? ხო და როგორ არის ეს? არაფერი, გადავარჩინეთ. გადარჩა. კოტე გადავარჩინეთ და შესაბამისად ჩვენც გავაღვიძეთ და გადაყარა ის ასასფელი.